შეხვედრა დაბა წაღვერში კოალიცია ქართული ოცნების ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გედევან ფოფხაძე ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფლებში წინა საარჩევნო საინფორმაციო შეხვედრებს განაგზობს. ამჯერად კოალიციის წევრმა საარჩევნო პროგრამა და პრიორიტეტები დაბა წაღვერის მოსახლეობას გაასწრო. ადგილობრივების თქმით, ხელისუფლების ზეწოლის გამო მოსახლეობის დიდმა ნაწილმა შეხვედრაზე მისვლისგან თავი შეიკავა. აი წაღვერში ძალიან ბევრი არის ოცნების მომხრე, მაგრამ ხალხი გარეთ არის. ამ წინ ადამიანების ბიჭთა ჩადოვაში ჩამოდალის ბარერის თავების მე ვფიქრობ, იქნება დასაქმება კარგი ცხოვრება. ვახარეთ საზოგადოებას ის, რომ 1 ოქტომბერს ბიძინება დღეს საქართველოს რეჟიმი დამთავრდება და ეს იქნება შვება სრულად საქართველოსათვის და ყველა ქართველისათვის. მუხტი წაღვერში არის ძალიან პოზიტიური და ხალხი გზნობს და ხვდება იმას, რომ ჩვენ უნდა მოვიგოთ არა მარტო წაღვერი და არა მარტო ბორჯომი, არამედ უნდა აქ ისეთი მუხტი შეიქმნას, რომ ბორჯომმა უნდა ბიძგიმიცეს ხაშურს, ადიგენს, ასპინძას, ახალციხეს და ერთი დიდი გამარჯვება უნდა მოხდეს საქართველოში.